ყველაზე ძვირადღირებული სანელებელი, რომელსაც მწარმოებლები საქართველოშიც გამოუჩნდნენ. ეს ზაფრანის ყვავილის ერთ-ერთი ნაირსახეობა. მისი საერთაშორისო დასახელება საფრონია, კომერციულ ბაზრებზე კი მას წითელ ოქროს უწოდებენ. ამ სანელებლის 1 კილოგრამის ღირებულება 10000 დოლარს აღწევს. ყველაზე ძვირადღირებული ყვავილის პირველი ბაღი საქართველოში უკვე გაშენდა. ეკა გაზდელიანის სიუჟეტიდან გაიგებთ, როგორია საქართველოში მოყვანილი წითელი ოქროს პერსპექტივა. აი ეს წითელი ნაწილები გამოიყენება ამისი. აი ეს ნაწილები, აი ეს სამი ცალი აქვს, ზოგს აქვს ხოლმე 6, ზოგს მეტწილად 3 აქვს. საოკუპაციო ხაზთან მდებარე სოფელში უჩოულო ყვავილი 4 წელია მოჰყავთ. მერა ბინასარიძე ძვირადღირებული ზაფრანა უცხოეთში მცხოვრების შვილის რეკომენდაციით გაშენა. 1500 კვადრატულ მეტრზე ახლა 40000-მდე ბოლქვია დათესილი, რომელიც მოსავალს ყოველ შემოდგომაზე იძლევა. ჩემი გოგო გერმანიაში ცხოვრობს. ხო და იქ აი აქ რო უყურებდა, ბევრს ვეწვალებოდი. ისეთი არაფასდებოდა შრომა, სიმინდის მოყვანა ისა ცოტა ნაკლებ შემოსავლიანი იყო, მე გაუჩნდა იდეა ზაფრანის გაშენებისა და იქიდან ისა და თავის მეგობარი დამეხმარნენ ამ ზაფრანის გაშენებაში. ბოლქვები იმად გამომიგზავნეს, ჰოლანდიიდან გამოიწერეს და მე და ჩემი უღლემ დავრგეთ. განსაკუთრებული ამას სჭირდება, რომ არ იყოს მარტო გრუნტის წყლები ახლო, უფრო უყარს სიმშრალე, მზე და არაფერი ისეთი განსაკუთრებული მომავლა ამას არ უნდა, ეს არის ბიოპროდუქტი, მე არ ავხმარობ აქ პესტიციდებს, არ ავხმარობ აგრაციდებს, არაფერი. სოფლიოში ყველაზე ძვირადღირებული სანელებელი, რომელიც ზაფრანის ყვავილის ამსახეობისგან მიიღება, კულინარიასა და მედიცინაში ფართოდ გამოიყენება. 1 გრამი სანელებლის მისაღებად კი 200-მდე ყვავილის დამუშავებაა საჭირო. ყვავილი აუცილებლად ხელით უნდა დაიკრიფოს და ფრთხილად დამუშავდეს. ამ სამუშაოებზე ინასარიძეების ოჯახს სოფლად მცხოვრები ქალები ხართ დასაქმებული. წელს აქვს უკვე ამას შარშანა და ეს 2 წელი, აი მეოთხე, მეხუთე წელი აქვს პიკის წელი, რო დარგა პირველ წელიწად კონდა 200 გრამი, მე 300 და ყოველწლიურად მატულობდა, შარშან კონდა 600 გრამი. წელსაც იქნება ალბათ დაახლოებით 600-დან 700 გრამამდე. დაახლოებით ჰექტარზე 5-6 კილომდე შეიძლება აიყო რა, ეს არის ალბათ მაქსიმუმი რა, აი კარგი მოსავლის პირობებში. მიღებული სუნელი საფრანგეთის ერთ-ერთ ლაბორატორიაში შემოწმდა, რომელმაც პროდუქტს უმაღლესი შეფასება მისცა. ამ სერტიფიკატით სუნელს ახლა ევროპაში გზავნიან. თუმცა ქართული ბაზრის დაინტერესების შემთხვევაში ინასარიძეების ოჯახი მზად არის ადგილობრივ ბაზარზე პროდუქტი ბევრად იაფად გაყიდოს. აქ მაქვს თბილისში 20 გრამი გაყიდული, 15 ლარად გრამი. ერთმა პიროვნებამ შეიძინა. დანარჩენს გზავნით გერმანიაში. და იქ ჩემი შვილი და იმის მეგობარი უკეთებენ რეალიზაციას. ნუ სხვადასხვა ფასებში ბარდება. ამის ერთადერთი დანახარჯი არის, ამის გამარგულა და ეს გადათიბვა და რამე დიდ ხარჯებთან არ არის დაკავშირებული. ერთადერთი ამისი აი ამის მოკრეფა და გარჩევა არის აი ამის დანახარჯი. დანარჩენი ამას ისეთ ხარჯი არაფერი არ აქვს. ისე რომ თუ ეს საქართველოსი ცნობილი გახდება და თუნდაც გრამი 12 ლარად გაიყიდოს, ნუ იქნება 15 ლარი, 12 ლარადაც რო გაიყიდოს, მაინც ხო, მაინც ღირს, რა თქმა უნდა, ბევრს, ძალიან ბევრ კულტურას ჯობნის, მე პამიდორიც მქონდა, სიმინდიც, ხეივანიც ამაქვს, ვაშლიც მქონდა, ახლა 100 ტონამდე ვაშლი მქონდა ხოლმე, აი ამ ფართობზე მომყავდა 100 ტონა ვაშლი, მაგრამ აიმდენი მოგება და ისა, იმას ძალიან ბევრი შრომა უნდა. წითელი ოქრო სამშობლოდ საბერძნეთი მიიჩნევა, თუმცა დღესდღეობით ამ სახეობის ყვავილს აქტიურად აწარმოებენ ირანში, ინდოეთსა და მაროკოში. არსებობს ვარაუდი, რომ დროთა განმავლობაში ეს სანელებელი უფრო და უფრო გაძვირდება და გაიშვიათდება. მიზეზი კლიმატის ცვლილებაა, რამაც ბოლო წლებში ზაფრანის მწარმოებელ რეგიონებში მოსავალი 70%-ით შეამცირა.